was in better shape. I should have learned from the first time, but here I am again. Oh, my lover, where have we gone? All I want is your easy love. Oh, my lover, where have we gone? How I mourned that day I lost your easy love. And I want your easy love. And I miss your easy love. დაგერე კაც და ქვემოთ დაგვხელობთ რა. არა უშავს, უნერვიულობ. როგორ ახარ? ნიკა მოგვაცილა ლიფტამდე. აი რა ბიჭია, გაგიჟდები, არ წარმოგიდგენია. ნუ გადა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. როგორ ჩაიარა, აბა მოყევით ეხლა. ჯერ არაფერი არ ვიცით, მაგრამ რაც საჭირო იყო ყველაფერი გავაკეთეთ. ელენემ გაიღვიძა? არა, გელოდათ ღამის 2 საათამდე, ბებოს და დედას რო არ დავხვდე, შანსი არ არისო. მე მეთქი დაიძინე ხან რაც რო პიტი, ხან რაც და როგორც კი ჩაიძინე. დედაცვალოს ბებომ. მოდი ეხლა ეძინოს და ცხრისთვის გავაღვიძებ და წავიყვან სკოლაში. პა პა დაიძინეთ, დაისვენეთ ეხლა დაღლილები ხართ რა არის, კაცო, მე მივხედავ ელენიკოს რა. ხო, რა დაისვენე რა ცოტა ხანი. ხო, ცოტა კი მეძინება. კაი, წავედით, დავწვავთ. ო, მეც ეხლა გადავივლებ და მერე დავიძინებ. გაფუჭებულია მარიამ ქვაბი რა, ძალიან ბევრი საქმე მქონდა გუშინ და ვერ მოვასწარი რა გავაკეთო ეხლა ნუ. დღეს ხომ მოიყვან ხელფასს? აუცილებლად. თან ხელფასი აიღე და იქნებ გვეყოს რა. მოვიყვან. აი მე კაი მე მაშინ კავას დავლებ და შენ ელენე გააღვიძე, კაი? ეძინოს რა ცოტა ხანი. კაი, ნუ გეზარება, მერე დააგვიანდება სკოლაში. ესე იგი, აქ არის ჩამონათვალი მასალის და ფასები ზედ არის მითითებული. და შესაძლებელია ვთქვათ სხვა მასალის გამოყენება, რაც აქ არ არის მითითებული. რა თქმა უნდა, უბრალოდ დროში გაიწელება თუ ჩამოტანა დაჭირდება. აბა გადახედე, შენ რას ფიქრობ? ნახე. ეს ფერი კაია, ოღონდ ცოტა დიზაინი. აქ და ჩვენ. დიზაინზე რა შეიძლება ვქნათ? ანუ თქვენს მომსახურებაში შედის დიზაინის შექმნა თუ წინასწარ უნდა მოგაწოდოთ იდეა? დიზაინსაც ჩვენ გავაკეთებთ და საერთოდ ყველაფერს. აი იცით, მე თქვენს ნომერს მივცემ ჩემს პარტნიორს კობა ქვია. და ყველა ტექნიკურ დეტალს თქვენთან გაივლის. კარგით. ესე იგი დიზაინის ამბავიც კობასთან. დიახ, დიახ. ყველაფერი კობასთან. იცით, ჩემი კაბინეტის თაროები რომ გენახათ, დაახლოებით ტექსტილია და უფრო ზუსტად მიხვდებოდით რა გვინდა. იცით, მაინც კობამ უნდა გააკეთოს ყველაფერი და ბევრად კომპეტენტურია. ჯობია კობას ვაჩვენოთ. კი ბატონო, მაშინ დაგემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად. ჰა? მთელი პარკინგი მოვიარე და ვერსად ვერ ვნახე ახალი მანქანა, ჰა? თუ შენი ცოლის მანქანას აქ პარკინგზე რა უნდა? დამეხმარე რა. რა გჭირს შენ ე? რა უნდა მჭირდეს? ვერ იშოვე მანქანა? შოვნით ვიშოვე. მერე? ფული ვეღარ დავამატე. ვა. აუ, მაგაზე არ ინერვიულო რა. ადამიანზე მეტი მანქანა არის. საშინო მანქანაც გამოჩნდება. აი ნახა. დაივიწყე რა მანქანა რა. რატო? დაგიჯერე. და ვითამაშე. მერე? აუ, არ მითხრა, ეხლა წავაგე. რანაირად, ე? აი ეგრე. სულ წააგე? ერთ დღეში წააგე 9000? აი მორჩი ხარ რა და კასპერასთან სიტყვა არ წამოგწდეს რამე შემთხვევით რა. ბიჭო, არა, კასპერა არც გამხსენებია. იმ ამბის მერე რაც ლაკო და ის ტიპი ვნახე, ვცდილობ თავი ავარიდო რა. ბიჭო, ისე არ დაელაპარაკე, ჰა? ვის? რაზე? კასპერას ლაკოზე. ბიჭო, რაც მე ჩემი თვალით არ დამინახავს, იმაზე ლაპარაკს ადამიანს ვერ დაუწყებ და ცხოვრებას ვერ დაუნგრევ რა. მე ხო დავინახე და გეუბნები. მერე შენ დაინახე, მე ხო არ დამინახია და შენ მაგივრად ვერ ვილაპარაკებ მე რა. იქნება ახლობელი იყო ან ოჯახის წევრი. რა ვიცი ძმაო, ეხა ახლობელთან ან ოჯახის წევრთან ეგეთი ურთიერთობა? შეიძლება მოგეჩვენა ძმაო. აი როდის რა მომჩვენებია მითხარი? მოკლედ რა, რაც 100%-ით არ ვიცი. ხო, იმაზე ლაპარაკს ვერ დაუწყებ რა ჩემ ძმაკაც და ცხოვრებას ვერ აურევ ურთიერთობებს, მით უმეტეს. ანუ არ აპირებ თქმას. არა მეთქი გითხარი. კარგი. შენ უკეთ იცი. Let's give you confirmation of the team news. Both clubs mindful of other commitments, of course. They fielded much changed teams in the third round. Some mix and match again tonight. Chelsea 6 changes from the win at Burnley. Their second string keeper, Willy Caballero in goal. He won the... ვა, ვალი? მოდი, მომევა. ნამდვილად ადრეა არ დაგიზარა რა გამო? ძალიან ადრეა. პირველი საათია უკვე. ვა, კი არ შემიმჩნევია. აჯობ სანდალი გაგიკეთე. ისეთი გემრიელი გამოვიდა მამაშენს ძლივს გამოვტაცე ხელი. ვაუ, არ მშია, მაგრამ ისეთი სუნი აქვს, რომ მაგრაც მინდა ეხლა რომ ვჭამო რა ლალი რა. მე? ერთი წამით, რა არის? დაჯექი საქმე მაქვს. მე გან ჭამა გან საქმე, მიდი, რის მერე? არა, სერიოზულად უნდა მომისმინო. რა მოხდა, მშვიდობაა? რა ვიცი, შენ მითხარი, აბა. მე რა უნდა გითხრა? აჰა, მშვიდობაა. ქეთევანი იყო. მოსული ჩემთან, შენი კლასელის სკოლელის დედა, ანისი. ე? ყველაფერი ვიცი. იცი რა მაინტერესებს? ეგეთად გაგზარდე, რომ ესე ოჯახებში შევარდე და მერე ეს ოჯახები დაანგრიო. აა და ეგრე გითხრა იმ ქალმა, რომ ოჯახს ანგრევსო? არავის არ გაკიდები ხარ და აქ რა დაგემართა? ძალიან მეწყინა და შემრცვა. მოკლედ ეგრე არ არის რა. მე არ ვიცი შენ იმ ქალმა რა გითხრა. მაგრამ საქმე უფრო რთულად არის რა. მე მგონი ანა ჩემგან ელოდება ბავშვს. და ვცდილობ ეხლა რომ ყველაფერი გავარკვიო. რა? ჯერ თვითონაც არ იცის ვინ არის მამა. აი ეგეთი გოგო რად გინდა? გეხვეწები, არ დაიწყო ეხლა ეგეთი გოგო რად გინდა და რაღაცეები არ გინდა რა. ისედაც ცუდად ვარ. მე შეიძლება შვილიშვილი მყავდეს? კი, და იმ ძალიან არეული ვარ რა. მაგრამ შენ ნუ გეშინია რა, რაღაცნაირად შევეცდები დავალაგო რა ყველაფერი. ფრთხილად იყავი, კარგი? ჯერ ხო არ ვიცით რა ხდება. ხო და ტყუილად ნუ დაუნგრევ იმ გოგოს ცხოვრებას. მართალი ხარ. მორჩი! მორჩი, მორჩი. მზად ხარ დე? ვევლები დამრჩა. ნელა. აი, ინებეთ. მადლობა. ეშველება რამე? არა, შვილო, მთლიანად გამოსაცვლელია. უი, მართლა? აზრი არ აქვს ამის შიგინს. დაძველდა და ოჭამა თავისი. კარგით და სად ჯობია რომ შევიძინო? პრინციპში ყველგან შეიძლება ამის ყიდვა. მე შემიძლია მოვიტანო და დავამონტაჟო დღესვე. რა თქმა უნდა, თავისი გარანტიით. და დაახლოებით რა ჯდება? გააჩნია როგორი გინდათ. სადღაც 2500-დან 2800 ლარამდე იყიდით ძალიან კარგს. კარგით, დაველაპარაკები ჩემს მეუღლეს და კიდე. ხო, მარიამ. კო, ის ხელოსანია მოსული. არაფერი არ ეშველება, გათბობის გვაქვს, გადასაგდებია, ახალი უნდა იყიდოთო. მართლა? ხო. ხო და ახალი დაახლოებით 2800 ლარი ჯდება. შენ ხო აიღე ხელფასი. გადმოურიცხე რა, რომ დააყენოს დღესვე, იმიტომ რომ ცხელი წყლის გარეშე უბრალოდ ვერ გავძლებთ. კაი, გავიგე, მაგრამ ქეშად მაქვს ეხა ფული და ვერ ჩაგირიცხავ ჯერ რა. კაი, ეცადე რა ხო, მაინც გამოვართმევ ანგარიშის ნომერს და გადმოგიგზავნი. კაი, მაგრამ ვერ გპირდები რამდენ ხანში ვიზდავ, არ ვიცი, იმიტომ რომ მილიონი საქმე მაქვს რა. ძალიან გთხოვ, ეცადე. კაი. თქვენი ანგარიშის ნომერი რომ მომცეთ და ჩემი მეუღლე საღამოს გადმოგირიცხავთ. კი შვილო, არაა პრობლემა, მომეცი თქვენი ნომერი და მოგწერთ. 5 ბიჭო, რა არის, რა ხასიათზე ხარ დილიდან? ის ხო არაა, ბებია ჩემი რო ამბობდა ხოლმე, გეომაგნიტური დღეებია. არა. ბოიჭველი ჩემი ლილიტი არის შენ ეტლში შემობრძანებული რა. ნუ რავი, უძინარი ვარ რა. გამაცენებინა ელენემ ღამე, გუშინ ღამე ჩამოფრინდნენ ჩემები და რავი, დედამისის ლოდინში. ბიჭო, რაო როგორ არის ეთერი, ე? რავი, არის რა. ოპერაციამდე ვიზიტი იყო ეხლა რა. აი მომისმინე ბიჭო. ყველაფერი კარგად იქნება რა. ხო იცი ხა ეთერი მაგარი მებრძოლი ქალი არის რა. მაგის იმედი გვაქვს ჩვენც. საქმე მაქვს შენთან. რა ხდება? ახალი შეკვეთა. მაგარი. სად, როდის აბა? ბიჭო, ესე იგი, ჩვენგან უნდათ ფერები, დიზაინი და ფასი უნდა დაუთვალო რა. შენ იბარებ ამ პროექტსაც რა. ბაზარი არა. დაურეკე. ნუ ხედავ. დაურეკო ეხლავე? დაურეკე ხო, მე წავედი რა. საით შენ, ე? საქმე მაქვს რა. ვიცი მე შენი საქმე. აიმე, რა საყვარლები არიან, არა? კატო სულ ელენეზე მელაპარაკება.